ჩემი პრაქტიკა აქ დაიწყო იფსუს ახალი ბიბლიოთეკის დაპროექტებით. შევასრულე გეგმარება, ანუ ავეჯის სწორი და ერგონომიული განლაგებით სივრცეში. Da, amis mere, uite, când au dat pro masштабul proiectului. Când realul practică da, îți spun că mesamul cursi dan, ce au făcut cu realul proiectului, dar vreau să spun că zilele vas apropo este mai de băși, pasă de vise, dar primul zile proiectul român s-a văzut, s-a văzut băși de puțin de bare, el tine s-a sfârșit să fie român, pasă de vise, dar și eu falet. Asta e, amis mere, uite, au dat sfârșit cu proiectul, cu două masштабuri, au tine s-a sfârșit să fie Bursi, Cangisis Kuchaze, Marneulci, Caupiși, da, asta e șantic. Ჩვენი არაერთი სტუდენტი ჩართულია უკვე მიმდინარე არქიტექტურულ პროექტებში, რომლებიც იწვირთება ქალაქ თბილისის მერიის მუნიციპალიტეტის არქიტექტურის სამსახურში თუ სხვადასხვა რეგიონების არქიტექტურულ სამსახურებში. ესენი პრა გამოცდილ პრაქტიკოს არქიტექტორებთან ერთად ზიან და დეტალურად გადიან ყველა იმ შემადგენელ ნაწილს, რომელიც არქიტექტურული პროექტის განხორციელებას სჭირდება. ამასთანავე მათ ეხმარებათ ის ფაქტი, რომ მათ დამთავრებული აქვთ ინგლისურ ენაზე არქიტექტურული პროგრამა, ან ეხლა გადიან ამ პროგრამას და არიან უკვე, როგორც ეხან აღნიშნა, დამამთავრებელი კურსის სტუდენტები. მათ არ აქვთ პრობლემა საერთაშორისო ინგლისურ ენაზე გაკეთებული დოკუმენტაციის ქართულად დამუშავებაში, მათ ადაპტაციაში. და ის პლუსი, რაც ჩვენ სასწავლებელს გააჩნია ინგლისურად არქიტექტურის სრულყოფილი განათლების მინიჭების კუთხით, ეს ძალიან მნიშვნელოვან დახმარებას უწევს მათ შემდგომი არქიტექტურული პრაქტიკის განხორციელებაში. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ უკვე არის რამოდენიმე რეალიზებული პროექტი, რომელშიც ჩვენი უნივერსიტეტის მესამე და მეოთხე კურსის სტუდენტები იყვნენ ჩართულები. Მათ მნიშვნელოვანი წვლილი შეასრულეს ამ დოკუმენტაციის დეტალურად შემუშავებაში და შესაბამისი დოკუმენტაციის ატვირთვაში სხვადასხვა მუნიციპალიტეტების არქიტექტურის სამსახურის ელექტრონულ საიტებზე. Universitetul Moksevis განახლება, რომელიც გვეხმარება ყოველდღიურ ცხოვრებაში გამოვიყენოთ ეს განათლება, სხვადასხვა პროექტებში გვეხმარება, როგორ უნდა გავიგმაროთ სწორად, რა როგორ უნდა გამოვიყენოთ, ეს ყველაფერი ვისწავლეთ ამ 4 წლის განმავლობაში.